დებილობა, ვიდეო 19, შოკოლადების ჩელენჯი. Yeah! სნიკერსი. სნიკერსი. შავი? ბაუნტი. ტვიქსი და ალპენგოლდი. ალპენგოლდი არა. სხვა რა შოკოლადია? მეტი არაფერი არ არის. პატარა ბავშვების ოცნება, მეგობრებო. ძალიან ბევრი შოკოლადი. ჩვენი ჩელენჯის შინაარსი რა არის? კაი, გამარჯვება, დავუშვათ გაიმარჯვე, მერე რა? არ ვიცი. გამარჯვება, რა ვიცი. წაგება, წაგება. კაი, უბრალოდ ვნახოთ რამდენად ხარ რეალურად კბილის მოყვარული თუ უბრალოდ აფერისტი ხარ. და ხალხის იმაზე მუშაობ, რა ქვია, ემოციებზე, რომ ვითომ ტკბილის მოყვარული ტკბილი ბიჭი ხარ და ამასობაში მაგარი მწარე ხარ. შექმნილია ჩემი ნერვების სადღლერძად. ო, კაი. მეგობრებო, ხუთი თავიდან სამი. ხუთი სახეობის შოკოლადი გვაქვს და ერთი ბორჯომი. ერთი ბორჯი ბოთლოვანი, რომ პირი გამოვილოთ რა, რომ მაინც გემოვების გადათამაშებამ რომ ხელი შეგვიშალოს. პირველი. პიკნიკის შოკოლადი. პიკნიკ ენცო, yes of course. მეორე. Next. შავი სნიკერსი. ჩვეულებრივი, ანუ. დიახ. აა, ცოტა პერფექციონალისტურად დაალარე. აი, ბაუნტი. ბაუნტი, yeah. The next. ტვიქსი. ენცო, okay. და ჩემი საყვარელი თეთრი სნიკერსი. Okay, დავა მოდი გახსენი. გახსენით, ეს გახსენი რა, ძალიან მტყურია. მოკლედ, ეხლა რა შეგდებარებო ჩელენჯის არსს ემცოები მეგობრებო. მე გავხსნი, პატივცემულს მივაწვდი და ვნახოთ რამდენად მართლა რას აკეთებ? მე ვხსნი მეთქი ამ წამს რაზე ვლაპარაკობდი. გააფუჭა დუბლი 5. წავიდა. მოთელვა. აჰა, მოვითელეთ ბორჯომით. შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სპონსორი არ არის არც სნიკერსი, არც ტვიქსი, არც ბაუნტი, არც მარსი, არც პიკნიკი, არც ბორჯომი. უბრალოდ ჩვენ ეს ყველაფერი შევიძინეთ და ეს არ არის რეკლამა. კარგი. დახუჭენცოვა თვალები. კარგით. შენ იყო ძალიან ცუდი ტიპი თუ გამოიხედო ვაფშე. არ ჭირდება ხელი ვისაფრო, უბრალოდ თვალები არ უნდა გაახილოს, იო. კაი, მოდი. არ იხედები, ხო? ხო არ იხედები? არა. არ გამოიხედე. პირველი. ნახოთ აბა ერთი. რას იზავს? რა ხდება? რამდენად უყვარს მას რეალურად ეს. მარტო შოკოლადს ვაწვდი. ამას არა. სამი. შეგიძლია თვალები არ გაახილო, უბრალოდ ხელები მოიძრო. გაუშვა ხელები. შუქი მიშლის. გაუშვა ხელები. შენ თვითონ, აჰა. შავი სნიკერსი. ჰა? შავი სნიკერსი. ვა, მართალია. მმ, მოკლეა. კარგით. ხელა თვალები გავახილო? უფრო სწორად ჯერ არ გეუბნები ხარ თუ არა მართალი მეგობარო. თვალები მიტრიალდი იქეთ, უკან შეტრიალდი. ეხლა შეგიძლია გაახილო, მე ამასობაში მეორეს უმამზადებ. შემდეგ ენცულები. ბორჯომი სოდა. აბა. მჰმ. ბაუნტი. ე. რანაირად ჯერ გემო არ გაგ. ესე იგი შენ ფორმებით გრძნობ რა, ესე ხო, ფორმებით. მაშინ თქმა უნდა დაგაჭერინო ქაღალდიანით, ესე გამოდის რა. კაი, მიდი. მჰმ. ჯერ არ მithქვამს მართლა არის თუ არა ეს ბაუნტი. ყველაზე იმობ. და გაყუე, რა ხმა იყო რა? არა, სკამის ხმა. როგორ? აბა მიდი. კაი, სამი ცალი დარჩა. შეტრიალდი ამასობაში პირი და გამოირეც ხენცოვე. შემდეგი არის ეს მეგობრებო და ამჯერად ხელში არ დავაკავებ. მე თვითონ მივაწვდი იმისთვის რომ დააგემოვნოს. Yes. მიდი. აბა, გახსნა სამეტყველოღრუ და კბილები. ჩაკბიჩე. ტარარამ. ტვიქსი. არ იხედები? აჰა. ვა. ტვიქსია. ჯერ არ მithქვია. მეთქი ჯოხისავითაა. ჯერ. შენ რა იცი რომ ჯოხის ვავითარა? იმიტომ რომ პირით ვიგრძენი. სხვა მეთოდი მაქვს მოსაფიქრებელი, რაღაცა ეს ვერ არის ეს მეთოდი. Unfortunately. კაი, ვაგრძელებთ. შემდეგულები. ამასაც მე თვითონ მივაწვდი ჯიგარს. Are you ready? მჰმ. მჰმ. გავიჭირდეთ? პიკნიკი. ჩემი საყვარელი. პიკნიკი? დარწმუნებული ხარ? კი. აი ზუსტად დარწმუნებული ხარ 100%-ით? კი. კაი. მოკლედ ეხლა იცი რას ვიზავ? ეხლა ერთი ცალი დარჩა მეგობარო. და იმის გამო რომ ერთი ცალი დარჩა და შენ იცი რომ თეთრი სნიკერსი დარჩა. მე ისე ვიზავ, რომ თვითონ ამათგან მოგაწვდი რაღაცას. ანუ მაინც და მაინც თეთრი სნიკერსის მოლოდინში არ იყო. მინდა ამის თქვა მთლიანობაში. გაიგე? კაი, უბრალოდ უნდა მოგაწოდო. მოდი. კაი. დაგაბნი? დაგაბნი? თეთრი სნიკერსი. როგორ? თეთრი სნიკერსი. თეთრი სნიკერსი. ტარამ! არ იყო? არა, არა. თეთრი, თეთრი. ეგ არის ბიჭო თეთრი სნიკერსის მამა ვარო ბიჭო? ეი, ეი. კარგით. ვიჩხარე და იმიტომ. კი, თეთრი სნიკერსი არის გახსნილი, მაგრამ არ მოგაწოდე. კარგი, დახუჭე თვალი თავიდან კიდე. ე, ომავები. ოკეი, მზად ვარ. მე. მოდი. გააღე? თავიდანვე ესე უნდა დამიწყო. ტვიქსი. ტვიქსი? კაი და აქვე. კიდე ერთი? კი. აუ! თუა, თუა. სამი ფერი. ტვიქსი და მეორე თეთრი სნიკერსი. თეთრი სნიკერსი? მეორე კი. You are absolutely right. კაი, შეგიძლია გაახილო თვალები და ნახო რა ამბავი დაატრიალე აქ. რედი მიჩეხ მოჩეხე და მიჩექ მოჩექნა. აი ეს არის შენი ნარჩენები. სულ შევჭამ. სულ არ შეჭამ ახლა, თამაში გაქვს და შენი წყენები არ მინდა. კაი, მოდი, მეც მომაწოდე. კაი, მე თვალები დავხიჭე. ეხლა მე მაქვს GoPro. მზად ხარ? შენ ხელი დაიჭერ თუ მე მოგწერ? მე დავიჭერ. აჰა. ეს ნუ ტვიქსი როა, იმიტომ რომ ჯოხია. You are absolutely wrong. Wrong? ხუმრობ, ხუმრობ. კაი. ნო. შემდეგი, აჰა, ეს ბორჯომი. გამოავლე პირი. კაცი შენ. შემდეგი. ეს გეცი კოკაკოლაზე უფრო კარგად ესრიცხავს. თვალები და? აა, მე. აჰა. პირი გააღე, პირი გააღე. აბა რა არის? ო. მართლა გაუგებარია. სნიკერსი ნაღდად არ არის. სამი. ორი. არც ტვიქსი არ არის. აა, ისა. ფუ, რა ქვია იმას, ბიჭო? ბოლოს რო ავიღეთ. პიკნიკი. არა, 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 არა. ისა, ბაუნტი. აუ. ეგ არის? კი, ეგ არის. აჰა. აი, შემდეგი. ვეგრე გამოიცნობ ხელში რო გაწერ. არა, მაგრამ ხა ეს შეიძლება სამივე სამიდან ერთ-ერთი იყოს და. მოდი. ამის გამო არ მომწონდა არასდროს, მაგრამ პიკნიკი. დიახ, პიკნიკია. შემდეგი. თვალდახჭული შემოტრიალდი. მომენტ. აჰა. არ უყურებდი, არ უყურებდი. მიდი შეჭამე. ნუ ვიცი ჯერ ისევ იმის გამო მაქვს შენ. მეც ეს არ უყურებდი არა. მიდი, მიდი. არ მიყვარს. ზედმეტად სამართლიანი და ჩესტნი რო ვიყავი, იმიტომ ბევრ რამეს ცხოვრებაში გამოვაკლდი. ცოტა ისეთიც უნდა იყო. კაი, მიდი აბა გასინჯე. ეს კაი დაინახე. არ დამენახე შენთან. აი აქ უკვე მართლა დილემის წინაშე ვარ. სნიკერსია, მაგრამ თეთრია თუ ის არის ხა. აბა რომელია, შავი თუ თეთრი? მოიცადე, არა, ძალიან გავს ორი ერთმანეთს. კარგად დაღეჭო, მერე გაიგებ. აი ხა გემოთის მიხედვით ვერ ვიცნობ, ინტუიციით უნდა გამოვიცნო. ოპა, სუანა. აბა რას ფიქრობთ? სუანას გემოა. კაი, ხურობს. კაი, ვიტყვი რომ ფუ, რა სუნი აქვს ამას? კაი, მიდი, აბა. კაი, ჩვეულებრივი ეს ალბათ რა. You are wrong, my friend. რომ? Yes, მართლა ჩემ თავს გავიქცევ. კი. კაი, ღადა, ოპტო, თეთრი სნიკერსი იყო? კარგი, შემდეგი. მოიცა, ხო, მე მგონი ყველა ვცადეთ. ყველა ვცადეთ. არა, ყველა არ ვიცდია. მიდი, ეხა ნახე. რადგან მარტო შავი სნიკერსი დარჩა. კარგი, წავედით, რადგან თამაში მაქვს 6-ზე იწყება. ნო. როგორ ფიქრობ? შედგა შენი ჩელენჯი? კი. პირველი გამოიცანი, მეორე გამოიცანი, მესამეც მოკლედ სად აიჭერი? შავ სნიკერსზე. შავ სნიკერსში აიჭერი. სუსუ ბოლოზე, სუსუ ბოლოზე. ხო, შავ სნიკერსში იყო ჭუჭა ჯამაბნეველი, ხო? კი. კი. თორე ისე სხვა მხრივ მე მგონი ყველაფერი თანაბრად სწორად წავიდა. Yes. კარგით. და შემდეგი ჩელენჯი გვექნება ბურთულა კანფეტები, ფერადი. M&M's Skittles-ი. ხო, მაგრამ განსხვავება არ აქვს ხოლმე. კაი, ვცადოთ. და გაზიან სასმელებს არ ვრსავთ, მაგრამ მოვიფიქრებთ, რომ ისეც არა, გაზიან სასმელების გამოცნობა ადვილია. კაი, შემდეგი ჩელენჯი სხვა რომ გვექნება. ჩაყარეთ ყველაფერი. ო, აუ, აუ, აუ. კარგი, დავიწყეთ შალაგება ეხლა. დაბლა ნუ აი იმას ქენი უბრალოდ გაწი ეს, აი ესე, აი ეგრევე, ეგრევე. მე ნუ მომაკიდინებ ხელს, თორე აყარულდება ცუანას. არ მოგიდო! აი ეგ მეორე ხელი. აი მეორე ხელია. კაი, წავედით. პაკანცულები. პაკანცო. ეს მაგარი თამაში იქნება და დაგველოდეთ. დიახ. ამასობაში გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, თქვენთვის მხოლოდ ერთი წკაპია, ჩვენთვის ძალიან დიდი საქმეა. ბექა დეშუბა 83. მადლობა.